გამარჯობათ მეგობრებო, ეს იქნება ახალი სერიალი, ესე ვთქვათ, ანუ ახალი სერიალი. ვაიმე, ავიბნამდე, ახალი სკოლა. ოღონდ ესენი არ შემიჩნევათ რა. ვითომ სახლში არიან <coughs> ახალი გადმოსულები და ხო რა, ახალი რა, მთლადაც ახალი არა, სადღაც ერთი თვის რა და დავიწყოთ. აუ, ეხლა წავალ დაბლა. არ არის ვიზე. ხმაურთ თუ გესმით, არ შეიმჩნიოთ. დედა. ხო, შვილო. რა გავაკეთო? მე რა ვიცი რა გააკეთო. უფ. აუ, მშია რა. მე ჭამე რამე მიდი. აუ, კაი, ვნახავ რამე თუ არის მაცივარში. არ ვიცი ზუსტად. აბა ვნახოთ თუ არის რამე მაცივარში. ოი. არაფერი არ არის. მოდი, აქ ვაჭმევ რამეს და ამას მე შევჭამ. და მაგას ამას წავიღებთ და ხანი ჭამოს და მერე რამეს ვიზან გამოვიწერ ან რა. აი, შევუკეთა, შევუკეთ, ხო რა. არაფერი არ იყო მაცივარში და საჭმელი ვაფშე არ ქონდა და აჰა, ეს ჭამე. კაი, ხო. უფ. დე დე დედა, ხო, შვილო. შეიძლება წავედი ჩემ ქალთან. შენ ქალთან რა უნდა გააკეთო, შვილო? არა, გარეთ ვიქნებით და რამეს შევუკევ, რამეს შევჭამთ ან რესტორანში. კარგი, რავი, მიდი მიეცი ფული. კაი. რამდენი მოგვცე? რავი, ერთი 20-30 ლარი მოგვცე. კაი, აჰა, ეს. კაი, შევჭამე. აჰა, ეს მაშინ. კარგი. კარგი. ავალ ცოტა ხანი ჩემ ოთახში და მოვალ. კაი, ეხლა შევიდეთ ჩემ ოთახში. და დავრეკავ. მოდი ჯერ გამოვიცვლი. ამას ჩავიცვლი, იმიტომ რომ კარგი რა. და ჩემ მეგობარს დაურეკავ. ალო გოგო. ალო. გინდა გავიდეთ გარეთ რამე ვჭამოთ ან რამე. რავი, კარგი. რესტორანში შევხვდეთ. კარგი. კაი. მეგობრებო, დალოდეთ part 2-ს. ნახვამდის.